Romelzat, ისინი იმსახურებენ. Ეს არის ის განცხადება, რომელიც Charles Michel-მა გააკეთა, მაგრამ Victor Orbán-ი თავის პოზიციას არცვლის და თუნდაც თუ ავიღებთ იმ განცხადებებს, რომელიც გააკეთა მისმა მრჩეველმა, სწორედ ამ განცხადებაში საერთაშორისო მედია ავრცელებს მას, მათ შორის Bloomberg-ი, სადაც პირდაპირ არის საუბარი იმაზე, მაგალითად, რომ თუ მოხდება ფინანსების გამოყოფა უკრაინისთვის, ამავდროულად უნდა მოხდეს ფინანსების გამოყოფა უნგრეთისთვისაც და ამ შემთხვევაში Ucraina sveto agar daedeba da chveni bloki moixneba atskhadeben oficialur Budapestchi a es aris is gantskhadebebi romelits am bolo randomime saatis ganmolobashi gaketsda magram mtavari gadatsqotilebebi ratkma unda migebuli ikneba ukve khvalidan rodesats evropul sabchoze Charles Michel-i shekreps 27 tsevri kveqnis liders ჩვენ კვლავ დგავართ თამამი გადაწყვეტილებების მიღების საჭიროების წინაშე. Ეს საჭიროებს ჩვენს კოლექტიურ სიძლიერეს და სიმტკიცეს, ასევე სწორი არჩევანის გაკეთების გამბედაობას. Ჩვენ უნდა შევასრულოთ ჩვენი ვალდებულებები უკრაინის წინაშე. Გავაგრძელოთ სანდო და ძლიერ პარტნიორად ყოფნა. Ჩვენ უნდა გავაგრძელოთ უკრაინის მდგრადი პოლიტიკური, ფინანსური და სამხედრო მხარდაჭერა და კერძოდ შევათანხმოთ 50 მილიარდი ევროს გამოყოფა მისი გრძელვადიანი სტაბილურობისთვის. Ჩვენ ასევე უნდა შევთანხმდეთ უკრაინასთან ევროპის მოლაპარაკების დაწყებაზე და ამით გავგზავნოთ აუცილებელი სიგნალი, რომ დავაახლოთ ის უფრო მეტად ევროპულ ოჯახთან. Ჩვენ ასევე უნდა მივიღოთ მნიშვნელოვანი გადაწყვეტილებები წევრობის სხვა პრეტენდენტებისთვის. Ამავე დროს ვიმუშაოთ, რათა ჩვენი კავშირი იყოს მზად მომავლისთვის და ახალი წევრების მისაღებად. გადაწყვეტილებების მიღების დროა. მოგიწოდებთ ყველას, მოდით სამიტზე კომპრომისის სულისკვეთებით, კოლექტიური პასუხისმგებლობის გრძნობით წინ დააყენეთ ევროკავშირის ინტერესები და ღირებულებები. Europul საბჭოს თავისი დასკვნა ამ ქვეყანასთან დაკავშირებით, ვისაც ევროკავშირში გაწევრიანება სურს უკვე მომზადებული აქვს და ეს დასკვნა არის საჯარო და ცნობილი, მათ შორის საქართველოსთან დაკავშირებით ევროპული საბჭო მოუწოდებს საქართველოს ხელისუფლებას, რომ ყველა რეფორმა დროულად შეასრულოს, დეზინფორმაციულ კამპანიასთან ბრძოლა დაიწყოს და მისი პოლიტიკა საგარეო პოლიტიკასთან თავსებადობაში მოვიდეს. Ქართულ ოცნებაში დარწმუნებულები არიან იმაში, რომ საქართველოს კანდიდატის სტატუსი ექნება მინიჭებული, რაც შეხება ოპოზიციას. ოპოზიცია ამბობს იმას, რომ ახლა საქართველოს ხელისუფლება ცდილობს, რომ აქტიურად თავის თავზე მიიწეროს ის, რომ კანდიდატის სტატუს ქვეყანა იღებს, თუმცა ყველას კარგად უნდა ახსოვდეს ის, თუ რა ხდებოდა, როგორი დამოკიდებულება ჰქონდა ქართულ ხალხს და სწორედ ქართველი ხალხის დამსახურება არის ახლა კანდიდატის სტატუსი და გეოპოლიტიკური ვითარების. Რაგანაცხადა იგივე ვარჰეიმ, რაგანაცხადა ბორელმა და წერტილი დაუშვა საერთოდ აი ამ სპეკულაციებს და ამ ხეპრულ ფორმულას. Არ არსებობს ესეთი ფორმულა ხალხით, საზოგადოებაც თავის წარსული, თავის აწყოთი და თავის არჩეული ხელისუფლებით იმსახურებს კანდიდატის სტატუსს და დარწმუნებული ვარო ეს დამსახურება გამოიხატება გადაწყვეტილებაში, რომელსაც
Eurosapcia mi-aș scotmen de când. Samțu Harut, cartul Mausneba, reforme pe Argatara, Sabutași, Hotavidan Bolum de candidat, statul Stanizahneru, Chalis Pasiak, Arapis Pasiak, Tsubia, Rasagarizahnen, Ho, Sataguria, Rasagarizahnen, Ara, amite, ce în reforme bi-aș campionovit, Antam Sahurevit, Kiarbuak, Europele bi-aș Ketiline Bidbuak, și șansiro candidat, statul Semiogot. Mema insui, Medomneb, Rom pozitivura, Damtar de Bacuentui, Sesakitri, Rom Shemdgom, Yamutsan, Aras, Dasa Huliguak. Ganva Kotsianot, Ganva Rusianot, Sakartvelo, Eșeva Sulot, Hola Mirtat, Desrapat, Gauhtet, Euroca și Sulot, Plebeniencev. Ștederti, Tabrkoleva, Romanis, Chuen, Amtsut, Haskuaks, candidatii status Mireva Sračeheva, Sari, Urbanis, poziția, Amida, Mnahot, Rogurčamo, Galib, Deba, Misi, poziționireva, Tumi, Mirev, candidatul status Sitreba, Sadeba, Mulova, Regeba, Biscas, Harsnelot, Danuehak, Tadiero, Arab, Sarene, Melodiniera, Xruam, Helis, Plebam, შეიძლება რამე შეასრულოს იმ მოთხოვნებიდან, რომელიც წამოგვიყენა ევროკავშირმა, იმიტომ რომ ნახეთ, რომ 12 მოთხოვნიდან ყველა მოთხოვნა ფაქტიურად მნიშვნელოვანი დარჩა შეუსრულებელი და დღეს მხოლოდ ქართველი ხალხის და გეოპოლიტიკური დღისასრიგიდან გამომდინარე შეიძლება რომ ჩვენ მივიღოთ კანდიდატის სტატუსი. Europol Masabčom, gadez hotile Baunda Miros, Tutmet Dekember, Tumsa Hvali, Denuda Sheikri, Bosot, Stašvidic, Ebrikwe, Anedes, Stavis, Argumente, Viktor Orban, Istoret, Zarat, Gens, Brusselsi, Nodesac, Izdaes, Reba, Europol Masabčos, Am, Gaparto, Ebul, Šehodrasta, Unda, Itkua, Sisrom, Amdro, Istuismas, Pozicija, Šeculili, Arak, Sisisevi, Mukrebarom, Ukrajini, Saketks, Dadeb, Suetos, Da, Bobsimas, Rom, Ukrajina, Ahararism, Zadim, Stantaka, Šire, Vitro, Masaze, Daitos, Gacavriane, Bazet, Pikri, Daitos, Euroka, Širma, Am. Coranastan mimartebit. Madloba, pirdapir eterši Nino Samburašvili saubrobda. Tu Ucrainastan dakavshirebit dadebiti gadaqvatileba ar ikneba, es nishnavs rom am gadaqvatilebas veto Putinma daato. Amis shesakheb gantskhadeba Ukrainis prezidentma Osloshi oficialuri vizitisas gaaketa. Norvegiis dedakhalakshi Zelenski chtiloet Evropis kveqnebis, Daniis, Finetis, Islandiis, Norvegiisa da Shvedetis liderebtan ertad samitshi miigebs monatsileobas. Norvegiis premier-ministrma Zelenskistan shekhvedris shemdeg tkva rom isi kveqana Ukrainas damatebit 1 miliardi dollaris finansur dakhmare. Bascamo ops. Premier mai sau bra finanțuri da humanitarul im hardaceris. Ideu progadziere bazet ramet cel sa ahlobit 300 milioane dolari si atkine. Ungretis Hridan adgilia cu sagetris blokireba, zespactia, cuenim Hridan absoluturat cu la perigava ketet. Și va strune Eurocomisiei, partnerii cu la recomandația. Romar Miucet Romeli Mekwegana Sașualeba, tablocos Eurocav și Tan Molapare Gebebebis Dacrebis Gadacuetileba. Ruset Mavera prizgage teba șezlo, Vermoa Herhez Verser Tisoplis Ocupireba, Agara Persoan Bob Kalakebze, Rizgamoc Daic Otanam Šromloba da Zecula Schoakwehnebze. Amitom Tuki Ahlarik neba dadebiti Gadacuetileba, esnișna ustromam Gadacuetileba Zveto Putin Madado. Ჩვენი ხმა ევროპა, სორსა, ჩიათონელზე დიდი შეკრება დაიწყება. Პრეზიდენტი ევროინტეგრაციის მხარდამჭერი კამპანიის დასკვნით მიღებას გამართავს, რომელსაც ოპოზიციონერი ლიდერები და ევროკავშირის 27-ვე წევრი სახელმწიფო ელჩები დაესწრებიან. ქართული ოცნება კი ევროპის მხარდამჭერ შეკრებას დემარშს უცხადებს და ათონელზე მართველი პარტიის არცერთი წარმომადგენელი არ მიდის. მეტიც, ოლიგარქის გუნდი დღეს სალომე ზურაბიშვილის პოლიტიკურ გეგმებზე ალოპარაკებამ გააღიზიანა და განაცხადს ცინიკურად. Diamam Miseișului imqopeba ahla Atonelis rezidențiastan dea. Ra xteba am droistvis Atonelze daiqo tu ara samzadisi dghevandeli miqebistvis da saintereso aras nishnavs dghevandeli dris fonze prezidentis politikuri ganatskhati. Atonelze samzadisi ugve dazghebulia 2 saatchi ki politikur mouvlenata epicentri es lokatsia da prezidentis sasakhle namdulad ikneba vinaidan Salome Zurabishvili akhelis qvelas matchoris politikur lidereps evrokavshiris qvela წევრი სახელმწიფოს ელჩს რომელიც მუშაობს საქართველოში და შესაბამისად ეს იქნება საბოლოო დასკვნითი ღონისძიება რომელიც კიდევ ერთხელ ჩვენი ხმა მისწუდება ევროპა სწორედ ასეთია მთავარი მიზანი იქნება ბუნებრივია სალომე ზურაბიშვილის სიტყვით მიმართვა რომელიც პირდაპირ ეთერში გადაიცემა საინტერესოა როგორი იქნება სალომე ზურაბიშვილის შემაჯამებელი აქცენტი და მისი საბოლოო სიტყვა ეს იქამდე ვიდრე გავიგებთ ჩვენ პასუხს კანდიდატის სტატუსზე როგორც უკვე გითხარით აქ ნამდვილად არის დიდი სამზადისი მათ შორის კადრში გიჩვენებთ აქ არის გამოსახულება ორბელიანის სასახლესთან შენობაზე სადაც არის და ჩვენ ვხედავთ საქართველოსა და ევროკავშირის დროშებს და ასევე სახელებსა და გვარებს ჩამონათვალს როგორც მოხვდები ეს არის ის ხალხი ვინც შეუერთდა კამპანიას ჩვენი ხმა ევროკავშირს ვინც ხელი მოაწერა მთელი ამ დროის განმავლობაში იმ წამოწყებას
რომელიც ეკუთვნოდა სალომე ზურაბიშვილს და ყველა ის ადამიანი, რომელმაც ძალიან კაფიოდ მათ შორის ხელმოწერით დაადასტურა ის, რომ ევროპა და დასავლეთი არის საქართველოს ურყევი და ერთადერთი არჩევანი. საინტერესოა რა მოხდება დღეს, რას იტყვის საქართველოს პრეზიდენტი, რა საკვირველია ეს ინტრიგა რჩება, ვინა Zurabishvilis is poziția, ra poziția suciraus, suciraus, cartuloțnebis n-am sahurebit, de imharda cerebis n-am sahurebit, romelic haus cartuloțnebis. Sam tuharot man, ara ertel, sakutari prezidentovis pirobebši, tagan sakutrebit bolodros, șeurat opamiagena, am omčeos. Da, am zemet olevs, is kamukit hobi romusac, romelic ara erti, ca ugetebieda, hedapt imharda ceres, romelic huenguak. Am avdroulat, vinik neba meorim hares, vinik neba cartuloțnebis, amoci n-am legeama, s-ar se bitim șobar. Acum de s-a daris, s-a dico, ce ho colam vici s-a zgodon hoicis. Is didi hania gaemijna cartul intereseps, gaemijna martul partias, heli suplebas, halks, dar is aiam. Ravic, vinci cu avsra, helmut carul lebi. Ca auto prezidento, s-a dat carul da ihot. Rogor carul da ihot. S-a dat carul da gatharot. Kide vrtha wambo. Tkuen, cartueli, halkis. Hardaceras, Vermoipov, Timtoro, Gashi Prulihar. Nu rating, wow. Vin, Kavton Salome, am zis rating, iar Gaishos. Ახლა გეტყვით, რას მოხვა ქართულიოცნების მხრიდან ეს დაცინვა და დაყვედრება ისევ საქართველოს პრეზიდენტის მისამართით. სალომე ზურაბიშვილმა რადიო თავისუფლებას მისცა ინტერვიუ, სადაც ის ამბობს, რომ ვადის ამოწურვამდე ყველა საჭირო პოლიტიკური გადაწყვეტილების მიღება მისთვის არის პრიორიტეტული, თუმცა ასევე საქართველოს პრეზიდენტმა აღნიშნა, რომ თუ რა გადაწყვეტილებას მიიღებს, მათ შორის დააფუძნებს თუ არა პარტიას და ჩაებმება თუ არა 2024 საპარლამენტო არჩევნებში, ეს დამოკიდებულია იმაზე, თუ როგორი იქნება საქართველოს ევროპული მომავალი. Ანუ ისევ გააგრძელებს თუ არა და მოახერხებს თუ არა საბოლოოდ ქართული ოცნება ჩვენი ქვეყნის ევროპული მომავლის საბოტაჟს. მანიპულაციური ნამდვილად იყო ეს განცხადება, იმიტომ რომ ერთის მხრივ პრეზიდენტობაზე და ვადის ამოწურვაზე საუბრობდა სალომე ზურაბიშვილი და მეორეს მხრივ მან არ გამორიცხა, რომ შესაძლოა ვადაზე ადრე საკუთარი ნებით დატოვოს პრეზიდენტის პოსტი და ის შეუერთდეს უკვე დეკლარირებულად ოპოზიციის რიგებს. სწორედ ამის შემდგომ იყო ძალიან მძაფრი გაღიზიანება სახელისუფლო გუნდში და მოვისმინეთ ძალიან ბევრჯერ ნათქვამი დაყვედრება, თუ როგორ გაპრეზიდენტ და სალომე ზურაბიშვილი და თუ როგორ დაივიწყა შემდგომ ამაგი, რომელიც ქართულ ოცნებას აქვს მასზე და ასევე მართველი გუნდის დეპუტაცია დღეს პირდაპირ ამბობდა იმას, რომ სალომე ზურაბიშვილს ინდივიდუალურად არ აქვს არანაირი რეიტინგი გარდა ქართული ოცნების მხარდაჭერისა და ხმებისა, რომელიც უკვე მას საკუთარი გადაწყვეტილებებით გამოაკლდა. Mă ვისაუბროთ ოპოზიციაზე, ანუ იმ ადამიანებზე, რომლებიც დღეს მოდიან ორბელიანის სასახლეში და რომლებიც დაესწრებიან ღონისძიებას. Ყველა თანხმდება, რომ ეს არის განაცხადი, ეს არის ერთობის დემონსტრაცია და ახლა დღეს 8 საათზე ამ ღონისძიებაზე ყოფნა მათ შორის მნიშვნელოვანია იმისთვის, რომ სახელმწიფოებრივ საკითხში მაინც შედგეს დეპოლარიზაცია და პოლიტიკოსები, მიუხედავად მძაფრი და განსხვავებული ხედვებისა, ერთ საკითხზე მაინც შეთანხმდნენ, რომ საქართველოს მომავალი არის ევროპაში. შესაბამისად, რამდენიმე გამონაკლისის გარდა დღეს ოპოზიციური სპექტრი იქნება აქ და რაც ძალიან მნიშვნელოვანია, დიპლომატიური კორპუსი სრულად დაესწრება ღონისძიებას, რომელსაც დაგვირგვინებს სალომე ზურაბიშვილის სიტყვით მიმართვა, რაც შეეხება თავად მიღებას, ის როგორც უკვე გითხარით 8 საათზე დაიწყება. სალომე ზურაბიშვილის ოპოზიციაში გადასვლის შანსებზე, პერსპექტივებზე სად უფრო გამოსადეგია საქართველოს მოქმედი პრეზიდენტი დღეს პოლიტიკოსებმაც ისაუბრეს. Ის გადადგება რამ არჩევნებამდე გარკვეული ხნით ადრე, ეს ნიშნავს, რომ ჯერ კიდევ ხელისუფლებაში მყოფი ქართული ოცნება და უმრავლესობაში მყოფი როგორც პარლამენტში, ასევე საკრებულოებში აირჩევს ბიძინა ივანიშვილის სასურველ კანდიდატს, ანუ 5 წელი გარანტირებულად ეყოლებათ მათ სასურველი კანდიდატი პრეზიდენტის პოსტზე. Როდესაც არჩევნები ჩატარდება და ის იქნება პრეზიდენტის პოსტზე, ქალბატონი ზურაბიშვილი იქნება უფრო სასარგებლო ქართული ხალხისთვისაც, ქართული დემოკრატიისთვისაც, ოპოზიციისთვისაც, ვიდრე რომელიმე პარტიის სიაში უკვე ჩვეულებრივ წევრად ქალბატონი ზურაბიშვილი. ამაზე უკვე რაღაც პერიოდია მიდის საუბარი, თითქოს პრეზიდენტი ზურაბიშვილი ვადამდე ადრე დატოვებს საპრეზიდენტო როლს და სხვა ამპულაში მოგვევლინება ქართულ პოლიტიკაში. Მე მივესალმები ყველა გადაწყვეტილებას, რომელიც ემსახურება ჩვენი ევროპული მიზნების მიღწევას და მოხარული ვარ, თუ სხვა პოლიტიკური აქტორებიც შემდეგ არჩევნებს ხედავენ როგორც გეოპოლიტიკური მნიშვნელობის არჩევნებს.
Salome Zurabishvili, șanse bi opoziționerii rangshi es aris momavlis sakitqi da isits im shemtkhovashi tu sakartvelos prezidenti vadaze adre datoebs sakutari nebit post is politikur moedanze 20-20 archevnebistvis gamochndeba, tumtsa amkhriv zalyan bundovania jerjerobit sakartvelos mokmedi prezidentis ganatsxadi, tumtsa ikamde aris zalyan mishnolovani daskunit egonisteba dges 2 naklebi rcheba ikamde vidre orbelianis sasakhleshi sheikrebebian mokmedi politikuri spektris tsarmomadgelebi diplomatebi Salome Zurabishvilitan ertad da es ikneba ასე ვთქვათ, საბოლოო სიტყვა, რომელსაც ევროკავშირი გაიგებს საქართველოსგან იქამდე, ვიდრე ევროპა მიიღებს გადაწყვეტილებას, მოენიჭოს თუ არა საქართველოს კანდიდატის სტატუსი, რა გასაკვირია, რომ ამ სულისკვეთებას, ისევე როგორც გასული თვეების და წლების განმავლობაში, დღესაც გამოთიშულია ქართული ოცნება. Მადლობა, დია მამისეიშვილი გვერდთობოდა პირდაპირ ეთერში. Prezidentul politicului გეგმების შესახებ radio თავისუფლების პრაღის ბიუროსთან ინტერვიუში ისაუბრა და 2024 წლის საპარლამენტო არჩევნებში მონაწილეობა არ გამორიცხა. Salome Zurabishvili არჩევნებში ჩართვაზე განაცხადს პირდაპირ არ აკეთებს, თუმცა მიანიშნებს, რომ თუ საქართველოს ევროპული მომავალი კითხვის ნიშნის ქვეშ დადგება, ის ყველა გზას განიხილავს. საქართველოში მომავალ წელს საპარლამენტო არჩევნები გაქვთ. განიხილავთ თუ არა ან განიხილავთ თუ არა შესაძლებლობას, რომ მასში მონაწილეობა მიიღოთ, ჩამოაყალიბოთ პარტია, რომელიც საპარლამენტო არჩევნებში ჩაერთვებოდა. Amjamat be prezidenti gakhlavart da chemi mandati saparlamento archevnebis shemdeg sruldeba. Akhali parlamenti ki akhal prezidents airchevs, radgan chveni konstitutsiis tanakhmades iqo bolo shemtkhova, rodesats prezidenti khalkhma airchia. Chemi gegma tu amas sheizleba gegma vutsodot amjamat aris is rom mandati bolomde miviqvano da shevasrulot chemi roli. Prezidentma unda stsados da konsensus miaghtsios kveqanashi romelis ghrmad aris polarizebuli. Es tskhadia iuli amotsana ver ikneba saarchevno tsels, romelis tsavara ვითარებას კიდევ უფრო დაძაბავს. Კიდევ უფრო მნიშვნელოვანია მხარდაჭერა იმ პოლიტიკური ძალებისა, რომლებიც ცდილობენ იმ ცხრა რეკომენდაციის შესრულებას, რომელთა შესრულებაც მოგვიწევს მას შემდეგ, როცა იმედია მივიღებთ კანდიდატის სტატუსს რამდენიმე დღეში. Ჩვენ წლის დანარჩენი დრო არჩევნებამდე და არჩევნების ჩათვლით უნდა გამოვიყენოთ, რომ დავასრულოთ ის ავანსი, რომელიც საქართველოსთვის გასცეს. აი ეს არის ჩემი გეგმები. Თუ დავინახავ, რომ ამ ამოცანების შესრულებას განსხვავებული ფორმატი დასჭირდება, Anu, tu sakme საქართველოს ევროპულ მომავალს შეეხება, მაშინ შეიძლება ვიფიქროთ პარტიის ჩამოყალიბებაზე, არა იმ სხვა გზით საპარლამენტო არჩევნებში მონაწილეობაზე. Სხვაგვარად ვიტყოდი, თუ საკითხი საქართველოს ევროპულ მომავალს შეეხება, ნებისმიერ რამეზე ვიფიქრებდი. საქართველოსთვის კანდიდატის სტატუსის მინიჭების მხარდასაჭერად ევროპარლამენტში შეხვედრებს მართავს პარტია ლელო. Ლიდერები ევროდეპუტატების ნაწილს უკვე შეხვდნენ. მამუკა ხაზარაძის თქმით, მაშინ როცა მართველი გუნდი მნიშვნელოვან პარტნიორებს რუსეთის კრიტიკის გამო თავს ესხმის, აუცილებელია ევროპარლამენტარებმა იცოდნენ, რომ ქართველი ხალხი მათ მეგობრებად და პარტნიორებად განიხილავს. ევროპელი დეპუტატები კი პირდაპირ ამბობენ, რომ საქართველოსთვის შესაძლებლობის ეს ფანჯარა უკრაინის გმირული ბრძოლის შედეგად გაიხსნა. მნიშვნელოვანია ევროკავშირმა გადაწყვეტილება ასოცირებული ტრიოს სამივე ქვეყანასთან დაკავშირებით მიიღოს. I very much hope that ფიქრობ, სამართლიანია, როდესაც სამივე ქვეყანა ერთად მოიაზრება. Თუ უკრაინის შემთხვევაში პროგრესულ გადაწყვეტილებას არ მიიღებენ, ანალოგიურად უნდა მოხდეს საქართველოსა და მოლდოვას შემთხვევაშიც. წინააღმდეგ შემთხვევაში ეს სამართლიანი არ იქნება, რადგან უნდა გვახსოვდეს, რატომ დავიწყეთ საუბარი გაფართოებაზე. იმედი მაქვს, მწვანე შუქს სამივე ქვეყანას აუნთებენ. ცხრავე პირობა საქართველოსთვის არის თანაბრად მნიშვნელოვანი. ევროკომისიამ ეს ძალიან მკაფიოდ თქვა. ქართულმა ოცნებამ დაუშვა ძალიან ბევრი შეცდომა, მაგრამ სამწუხაროდ ბევრი შეცდომა იყო ორივე მხრიდან. სამწუხაროდ დღეს ვერ ვხედავთ პოლიტიკურ სურვილს, რომ გადალახვან პოლარიზაცია. პოლარიზაცია არის პოლიტიკურ გარემოში, პოლარიზაცია არის მედიაში. თქვენი ქვეყანა ვერ იქნება წარმატებული, თუ არ ისწავლით, რომ ითანამშრომლოთ სხვებთან და თუ არ ისწავლით, რომ მოუსმინოთ სხვებს. ყველა მხარემ უნდა სცეს პატივი ევროპულ ღირებულებებს, იქნება ეს ოპოზიცია თუ მართველი პარტია. თუმცა, რა თქმა უნდა, უფრო მეტი პასუხისმგებლობა ეკისრება, ვისაც აქვს პოლიტიკური ძალაუფლება. ჩემი სურვილია, რომ საქართველო გათავისუფლდეს ერთპარტიული მმართველობისგან და წავიდეს პატარა კომპრომისზე, ორიენტირებულ კოალიციურ მმართველობაზე. ის ადამიანები, რომლებიც დღეს ძალიან კაცს განცხადებას აკეთებენ, ჩვენი მეგობარი ევროპარლამენტარები, რუსეთის წინააღმდეგ და იმ პოლიტიკის წინააღმდეგ, რომელიც ხელს უშლის საქართველოს ინტეგრირებას, უკრაინის მხარდაჭერას,
ai sora amada mine pe schimian taus cartul iotne bida. Amitom ce ni amut sanada, ce ni mizania, rom adam mine pe gada ucet cartul i halchis nevak ide vertel, utrato ce va paset mat, vovat se obazam mat, harda ce ras, da am proces gawak zele. Da, clar, si scrie de colo moment, iar de sunt sori de Europa, sunt mașina, vedeți, halibde, va halibde, sunt configurația, ce ni hedat, iset zure, sunt romos, se cheva fundamentul gavlena, atleul, sunt camelobași, da am cot, hituna gospodă, sunt ahla, rogot, arasodes, isem nișulovanie, ce ni europeul colegă, pe tatăl ușau, va ieși europeul parlament, tu europeul comisie. Vag zele consultații, sunt sogos parlament și ASV, șemdec greb și europeul comisie și Brusel și, da, rad că mă navița, sa ca tu zero nu interesează, da, vagete, imas, asta sunt vagete, vreți să operezi colița, sa ca tu zero stau. Cartul iotneba, orieta s-a oddat hitlis, arcea unebze, zala uplebi și enarciuneba, si se va oponente, bis demonize, bis harge, ce etteba. Moșec lu capti, sa cartul și brundeba, da martol partias, momovo arcea unebze, acti urat, da ehmareba. Și avi piari și mokmetan, contracti irakli cobahize, mugaga forma, da sa momovo tanam șomlubi și sa hebat fțuladi sa ubra. Israeleli propagandisti, strategiul i halțara, misi cliente, bis oponente, bis demonize, bada mațina, agmdec dezinformațiului campaniei, zarmoeba. Arcevnot, deda kalakis kuchevši, siskhliani banerebis gamupenis da opozicioneri liderebis gashavebis ideat, tavari arhis informatsiit soret Glukhavtse kutnis. Moshe Glukhavtis chamosla jert daetqo uke kartulotsnebas, daetqo antidasavluri mesidjebi, ratsa saskolo kurikulumebze, rogori adamianebi unda gavzardot chven da ase shemdeg. Ეს ყველაფერი ეთქობა, ეს გაგრძელდება, კიდევ უფრო გაღრმავდება. Ეგ არის ერთადერთი რამე კომუნიკაცია, რომ ეს იქნება უმძურესი და უმძიმესი არჩევანი. Ამისთვის უნდა ვიყოთ მზად. Ჩამოიყვანეს ოპონენტების გაშავების სპეციალისტი, რომელიც წმინდა რუსულ სტილში ადამიანებში აღვივებს რაღაცა ზიზღს და ბრას. Oponentebis mimart. Zaladoba oponentebze, și în ceva și are, pidapri ca și campania stan, în rolul CSS Mushops, ori napigiat, pirul napigiat are oponentebis gașa, bari, și specialisti țari escați, moșe, da, și îndec magas mă vorba home, da, organizeba, zaladobul jupe, și îndec adevărat, de mine, stau se schmian, este nana hiboga, ara erthel, moșe magis națiliari, tu am isaci robe, ma da inahes. Cerți schmiani, spanele, vitrogorii, voi sau gete, ma magram. Spanele, zelen cargata sa hauda, ați muzrat. Sahas. Tumca Matidia este principiul și arigo. Sfagos sunt la Davis Hrdangașta. Este ideea asta să vedem alianța armată de Bolivon. Drohah și de Mudimila, n-ați spus Robi Sahas, șefsen. Ce le vă dau cerde să arăți în Ahot? Ce le vă dau cerde să arăți? Rați armate vă scunda, mușe, sadre. Imazin, aclebiți armate vă ecneba, ahla. Imitor, vitareba, ițuleba, sacatul IREP status. Domnului statusist, tavi stavat nici n-au simasom, acuelas mogueți mat zala, visați moșestan zula și mizile. Clam nici soluania, în ahota, ta strategia sa aici, ne bismieri politicului partia, maciori, smartfeli partia, vin țarunda i cos misia să tocat strategii is manageri, da, cueni survili țari, da, cueni sa aici, șori sub partia, robiți nume, sa aici, ne bitau sub plata sa martie, na ceatardes, da, maciori struguri campanii țari marteba, am asta, da, acuri de bine, da, și ea pasăpen. Atuiani moratoriumi, შემდეგ ქართული ოცნება რუსული კანონის აუცილებლობაზე ისევ ალაპარაკდა, თუმცა მარტის უწყვეტი აქციებისა და სახალხო მღელვარების შემდეგ ამჯერად ფრთხილობენ. Დისკუსია რუსულ კანონზე თავდაპირველად ოცნების რადიკალური დანაყოფის წევრმა დიმიტრი ხუნდაძემ გახსნა. დღეს კი ამ ინიციატივის სიკეთეებზე უკვე პარლამენტის თავმჯდომარეც ალაპარაკდა. მთავარი არხის ინფორმაციით, ოლიგარქის გუნდი რუსულ კანონს მცირედი შესწორებებით წლის ბოლომდე ისევ დაარეგისტრირებს და მას სუვერენიტეტის დაცვის აქტს დაარქმევს, თუმცა მართველი პარტია ამ ინფორმაციას ჯერჯერობით უარყოფს. ოპოზიციაში კი პირდაპირ ამბობენ, რომ თუ ქართული ოცნება რუსულ კანონს მიუბრუნდება, საზოგადოება კიდევ უფრო მკაცრ პასუხს გასცემს. Ის რაც დასაშვებია იუპიტერისთვის, არ არის დასაშვები ხარისთვის. Როგორ ჩანს, სამწუხაროა, რომ ხანდახან ზოგიერთი პოლიტიკური ჯგუფი, ზოგიერთი ორგანიზაცია, ზოგიერთ ქვეყანას კი თავის თავს აგიქვავს იუპიტერად და ჩვენ კი აგვიქვავს და ქართულ ხალხს ხარად. აი ეს არის, მე მგონი, სწორედ საბოლოო ჯამში ბედის ის ირონია, რომ ხედავ ჩვენ, რომ სხვადასხვა ქვეყნები აინიცირებენ ასეთ კანონებს და მოქმედებს, მათ შორის ევროკავშირიც აინიცირებს ზუსტად იმავე სულისკვეთების და შინაარსის კანონპროექტს, რომელიც საქართველოში იყო დაინიცირებული. Და ამას არქმევს დემოკრატიის დაცვის აქტს. მაშინ კი ნამდვილად ირონიულად ჩაგვეცინება, როდესაც დირექტივის სახით შემოbrunდება ეს თემა და აქეთ მოგთხოვენ, რომ ეს
ასეთი წაკი კანონი მიიღოთ. ამ თემის ხელახალი შემოbrunება არის ქართული ოცნების პროპაგანდა, ის რომ ევროკავშირში, ამერიკის შეერთებულ შტატებში მოქმედებს რეგულაციები, რომლებიც ეწინააღმდეგება რუსული და სხვა ავტორიტარული ქვეყნების პროპაგანდის გავრცელებას დემოკრატიულ ქვეყნებში და ასე მოიხსენება როგორც დემოკრატიის დაცვის შესახებ საკანონმდებლო პაკეტი, ბუნებრივია არნიშნავს იმას, რომ ქართულ მოოცნებამ რუსული კანონის განხილვა უნდა შემოაბრუნოს საქართველოს პარლამენტში. ეს ქართული ოცნების პროპაგანდა არ გაუვა ნამდვილად და მიიღებენ კიდევ უფრო მძიმე შედეგს, ვინმე 5-6 მარტის მოვლენების დროს. საქართველოს მოქალაქეებმა ძალიან კარგად იციან, რა შეიძლება მოიტანოს ახალმა რუსულმა კანონმდებლობამ და ამ ახალი რუსული კანონმდებლობის შემოღებამ, მაგრამ ყველაზე მნიშვნელოვანი არის ის, რომ გამორიცხვა ამ კონტექსტში არაფერს არ შეიძლება, მათ შორის სახეშეცვლილი, ახალი სახელწოდებით და ასე შემდეგ. ამიტომ ნებისმიერ შემთხვევაში თუ ქართული ოცნება გადაწყვეტს, რომ კვლავ ხალხის ძალის მეშვეობით, ან მათი მეშვეობით ნებისმიერ შემთხვევაში შემოიტანონ ახალი კანონმდებლობა, ეს იქნება რეალურად კიდევ ერთი უკანგადადგმული ნაბიჯი და ამაზე ჩვენი საერთაშორისო პარტნიორების შეფასებაც იქნება კონკრეტული. ხელისუფლებამ რუსული კანონის უკანწაღების შემდეგ კიდევ უფრო გააძლიერა დასავლური რიტორიკა, კიდევ უფრო მეტად ცდილობს მაგალითად არასამთავრობო სექტორის დისკრედიტაციას. სულ არ გამიკვირდება, რომ აი ამ რუსული კანონით რის მიღწევაც უნდოდათ ამისთვის ამდენი რამე გააკეთეს და ზემოდან კიდევ ეს სხვა სახელმწიფოებით რაღაც ინიციატივაც დააყენონ. ყველამ უნდა გაიგოს, ევროკავშირში მსგავსი კანონმდებლობა პირდაპირ მიმართულია ევროკავშირის წინააღმდეგ დეკლარირებული მტრების გავლენების შესასუსტებლად. ვინ არის პირველ რიგში ამ სიის დასაწყისში? რუსეთი. რამდენიმე წუთის წინ დასრულდა ერგნეთის შეხვედრა, სადაც განხილვის მთავარი საკითხი კირბალში მომხდარი მკვლელობა იყო. მიუხედავად იმისა, რომ თამაზ გინტურის მკვლელობიდან ერთ თვეზე მეტი გავიდა, ხელისუფლება დამნაშავეების იდენტიფიცირებას ისევ ვერ ახერხებს. ამ ფონზე კი საინტერესოა, რა შედეგით დასრულდა 6-საათიანი შეხვედრა ერგნეთში. გიორგი ახალკაცმა მოისმინა განცხადებები, რომელიც შეხვედრის შემდეგ გაკეთდა და ახლა ის შემოგვიერთდება პირდაპირ ეთერში. Tatia, შეიძლება ითქვას, რომ ისევ კონკრეტული შედეგის გარეშე დასრულდა მოლაპარაკებების მორიგი რაუნდი ერგნეთში, რომელიც 7 საათზე მეტი ხნის განმავლობაში მიმდინარეობდა ეგრეთ წოდებულ ნეიტრალურ ზონაში, გაშლილ კარავში. სწორედ ამ კარავში იყვნენ შეკრებულები მხარეები და მსჯელობდნენ თამას გინტურის მკვლობის საქმეზე. დღევანდელი შეხვედრის მთავარი განსახილველი თემა სწორედ 6 ნოემბერს კირბალში განვითარებული სისხლიანი მოვლენები იყო. საქართველოს ცენტრალურმა ხელისუფლებამ საოკუპაციო რეჟიმს მოსთხოვა მკვლელი ოკუპანტების გადმოცემა მათი დასჯის მიზნით, თუმცა საოკუპაციო რეჟიმის მხრიდან დესტრუქციული პასუხი მიიღო, ვინაიდან ოკუპანტები ფიქრობენ, რომ საოკუპაციო რეჟიმის წარმომადგენლებმა რუსმა ჯარისკაცებმა კანონის ფარგლებში იმოქმედეს და საქართველოს მოქალაქის მკვლელობა გარდაუვალი პროცესი იყო. შესაბამისად, უკვე ცნობილია, რომ საოკუპაციო რეჟიმი არ გადმოს ცემს მკვლელ ოკუპანტებს ქართულ მხარეს და ისინი დაუშველები არიან. თავის მხრივ ოფიციალური თბილისი ჯერჯერობით კვლავ ვერ ახერხებს ოკუპანტების იდენტიფიცირებას, იმ ადამიანების გამოვლენას, რომლებმაც ცეცხლი გაუხსნეს ეკლესიაში სალოცავად მისულ საქართველოს მოქალაქეს და განსაკუთრებული სისასტიკით მოკლეს. ამის მიზეზად სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურში ასახელებენ შემდეგს, რომ საქმის ოქროს მოწმე ვერ ახერხებს მკვლელი ოკუპანტების ამოცნობას. დღევანდელ შეხვედრაზე ასევე საუბარი შეეხო წინა შეხვედრიდან დღემდე დაფიქსირებულ ინციდენტებს, ქარელის და გორის სოფლებში ბორდერიზაციის განახლების ფაქტებს. ეს შემთხვევები გააპროტესტა ცენტრალური ხელისუფლების წარმომადგენლობამ და ასევე საუბარი შეეხო უკანონო ტყვეების გათავისუფლებას. ოფიციალური თბილისი უპირობოდ ითხოვდა დღეს საქართველოს 5 მოქალაქის გათავისუფლებას, თუმცა ისინი ამ დრომდე რჩებიან უკანონო პატიმრობაში. პოზიცია ცენტრალური ხელისუფლების არის გაჟღერებული. ჩვენი მოთხოვნა გახლავთ მკვლელების მიმართ სამართლის აღსრულების, რომლის ყველაზე ლოგიკური გზა არის მათი ცენტრალური ხელისუფლებისათვის გადმოცემა. ასევე ვისაუბრეთ თამას კინტურის მკვლელობის დეტალებზე, მივაწოდეთ ამომწურავი ინფორმაცია შეხვედრის მონაწილეებს, ისე როგორც ეს გაკეთდა გასულკვირა ჟენევის საერთაშორისო დისკუსიებზე. სამწუხაროდ რუსეთის ფედერაციის პოზიცია იყო კვლავ უკიდურესად დესტრუქციული და ისინი შეეცადნენ
წარმოეჩინათ ეს ბარბაროსული ძალადობის ბარბაროსული აქტი, როგორც ეგრეთ წოდებული მესაზღვრეების მარცხმიერი ქმედება. ოქროს მოწმემ სამწუხაროდ ვერ შეძლო ამ ეტაპზე ვერ შეძლო მკვლელების ამოცნა. რაც შეეხება უკანონო პატიმრობაში მყოფ ჩვენს ხუთ თანამოქალაქეს, არანაირი კონკრეტული დაპირება გაჟღერებული არ ყოფილა, მაგრამ გაჟღერდა ჩვენი საერთაშორისო პარტნიორების მიერ და ასევე ჩვენს მიერაც მოთხოვნა, რათა მათ მიმართ იქნას გამოყენებული ჰუმანიტარული მოთხოვნა და მოხდეს მათი ოჯახებში დაბრუნება. რაც შეეხება რუსული მხარის მოთხოვნას დღევანდელ შეხვედრაზე, საოკუპაციო რეჟიმმა დააყენა უცვლელი მოთხოვნა და ეს ეხებოდა ჩორჩანაში ქართული საპოლიციო საგუშაგოს გაუქმებას და ფაქტობრივად დამატებითი ტერიტორიების დათმობა სურს საოკუპაციო რეჟიმს, რაზეც ბუნებრივია არ თანხმდება ცენტრალური ხელისუფლება და შეხვედრის მონაწილეებმა ამ საკითხზე ბუნებრივია უარი უთხრეს საოკუპაციო რეჟიმის წარმომადგენლებს. მომდევნო შეხვედრა ერგნეთში 13 თებერვალს გაიმართება. მადლობა. ერგნეთში გამართული შეხვედრის დეტალებზე გიორგი ახალკაცი საუბრობდა პირდაპირ ეთერში. უსაფრთხოების სექტორზე საპარლამენტო კონტროლის გაძლიერებისთვის საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველო პარლამენტს საკანონმდებლო წინადადებით მიმართავს. დოკუმენტი დღეს ოფიციალურად დარეგისტრირდა. მთავარი აქცენტი სუსის ჩატარებული ღონისძიებების კონტროლზე, პერსონალურ მონაცემთა დაცვასა და საიდუმლო შესყიდვებზეა გაკეთებული. როგორც ორგანიზაციაში ამბობენ, ამ პირობების შესრულება ევროინტეგრაციისთვისაც მნიშვნელოვანია, რადგან ის ევროკომისიის 9 დათქმიდან ერთ-ერთის, კერძოდ მეხუთე პუნქტის შესრულებასაც გულისხმობს. მნიშვნელოვანია, რომ პარლამენტში შეიქმნას ცალკე სპეციალიზირებული სტრუქტურა, ეს შეიძლება იყოს მაგალითად კომიტეტი სპეციალური, შეიძლება იყოს ქვეკომიტეტი, ან დობის ჯგუფს გაუფართოვდეს მნიშვნელოვნად მანდატი და მან შეძლოს სრულფასოვნად განახორციელოს კონტროლი უსაფრთხოების სექტორზე. ეს ნიშნავს, რომ კონტროლი უნდა მოიცავდეს ძალიან მნიშვნელოვან სფეროებს, მათ შორის პერსონალურ მონაცემთა დაცვაზე კონტროლს, მათ შორის მაგალითად საიდუმლო შესყიდვების ფუნდამენტურ გაკონტროლებას. ასევე მნიშვნელოვანია, რომ კონტროლის პროცესში ჩართული იყოს ექსპერტთა საბჭო, ადამიანები აღჭურვილი სპეციალური ცოდნით, რომელსაც შეეძლებათ განახორციელონ რეალური კონტროლი. ხმაური იყო ლანჩხუთში, სადაც სოფელ ქვემო აკეთის მოსახლეობა მდინარე სუფსაზე კომპანიების მიერ ინერტული მასალის უკანონოდ მოპოვებას აპროტესტებს. ადგილობრივები კარიერის ფუნქციონირების შეჩერებას ითხოვენ და ამბობენ, რომ ხრეშის წესებით დარღვევის მოპოვების გამო სოფელში არტენზიული ჭები დაშრა. ნაკვეთებში მოსავალმა იკლო და გლეხობა საკუთარი სახნავსათესი მიწების გარეშე დარჩენის საფრთხის წინაშეა. მოსახლეობის პროტესტი ადგილობრივმა ხელისუფლებამ დააიგნორა, რის შემდეგაც ადგილობრივები კარიერს მისვლა შეეცადნენ, თუმცა პოლიცია მისინი ადგილზე არ შეუშვა. სოფლის დეპუტატს ურეკავ, ჩვენი სოფლის სამესოფლის და მოვა და დაილაპარაკეთ. მესის დეპუტატი მაინც საკრებულო არის და თქვენ მერიის წარმომადგენელი ხართ და ხელისუფლების პოზიცია როგორია? მოვლენ და დაილაპარაკებიან და გაესაუბრებიან ამ ხალხს, მეუბნები გაკვირდებიან. კი, მაგრამ დეპუტატს მეუბნები და ხელისუფლების? ისინის მოვლენ და ისინის მოვლენ დაილაპარაკებიან. ძიდან ეძილება ინეტულ მასალას. იქ იყო ადრე წყლის რეზერვუარი იყო და ზრითაც ტომბალდა წყალზე, ჩაიწყვებოდა ჩაის პლანტაციები. ეხლა ნახეთ რა მდგომარეობა აქ. ეგ იქ არის სახნავსადესი მარცვლებია ზემოთ, რომელსაც აუცილებლად დროთა განმავლობაში ეს დაღმოების შემდეგ მოწყვიტავს ნაპირს და წაიღებს ლიანად ამიწას და დავშევის სახნავსადესის გარეშე. და რაღაცა ხოვ ხელისუფლებას, რომ რაღაცა ღონე იხმარო, რომ ეს კომპანია წავიდეს აქედან. კარიერი, რომელიც შექმნეს ისე, რომ ჩვენ არ ჩაკითხი არავინ, მდებარეობს ჩვენი საკარმიდამო ნაკვეთების მიმდებარე მდინარე სუფსაში. მივიდა ინდონემდე, რომ ძალიან დაღრმავდა სუფსის კალაპოტი, ამან ეროზია გამოიწვია, შექმნილი არის ისეთი ავარიული მდგომარეობის საქონელი აღარ ბალახობს. ჩვენი მიზანი არის დასრულდეს აქ ეს სამუშაოები. ხრეში ზიდავენ ჩვენი სუფსიდან აგენ, ხოდა გზა დაგვიფუნგენ და აი ხრეში მიაქვენ სხვაგან. ჩოხატაური საცხა აქეთ და ოზურგეთში მიაქვენ კიდო. და სუფსა და დღეშია იცი? დაღმავდა სუფსა ფერტყეშია, რომ აი მოსახლეობა გაჭები დუშვა. სიმიძის მოსავალი ტონა თუ მოგონდა, ნახევარი ტონა ვერ მოგვა. დააშრო წყალ აგენი წევიდნენ აქედან დავანებონ თავი. არ ეწყობა სხვანაირად ამ სოფელს, სხვანაირად არ ეწყობა.
Ასეთი იყო ახალი ამბები. Ამ დროისთვის მთავარი ეთერში უკვე 9 საათზე დაბრუნდება. მეტი გემსიდება.